sugar sweet. Don't let nobody touch it unless that somebody's me. I gotta be a man, there ain't no other way. Cause girl, you're hotter than a Southern California babe. No makeup on, that's my sugar. Yes, peach. Come and put it down on me. I'm right here. Cause I need a lot of little sympathy. So baby, just show me good loving. Make it alright. Need a little sweetness in my life. Sugar. Yes, peach. Something to say, cause it ain't over until she sings. You had your reasons, you had a few, but you know that I would go anywhere for you. Cause it ain't over until she sings. I just need to get it off my chest, yeah, more than you know.
There's a notebook on the table. You can take it to the store, so you won't forget the groceries anymore. There's a rifle in the cabinet that I used to fight a war, but to this day I don't know what I was fighting for. I'm fighting for. Show me love, sweet hero. You got everything's eyes, wanna dip, get a new spot. Yeah, don't worry.
worry, don't worry. Night never ends, no hurry, no hurry. Shorty look thick so the lines get blurry. And the nights in your palms, so we might get dirty. DJ, let the beat play, make a heat wave when you replay this. Tonight we gon' party like it's DJ, young and free, saying it's the one on my CK shit. The moon is the light, the sky's the ceiling. Thank you.
broken hearted. So glad I came here tonight. And I see you got what I wanted. Baby, you got what I
ციტრუსი და რავი ყველაფერი კარგია. Gallop, gallop, gallop.
the same song, same song.
ესე ჩვენი ილია მეორე. ფრენდო დიდებული, ითხას სიცოცხლე უსურვოთ, ითხას ცხოვრება უსურვოთ ამ ადამიანს, დედოცოს ქართველი ხალხისათვის, საქართველოსათვის, მისი გამთლიანებისათვის, მისი ბედნიერებისათვის, მისი სიყვარულისათვის. მოელფეროთ, პატივიცეთ, სანამ ცოცხალია, სანამ გვერცხავს, სანამ დღეს უდგას, რომ ის ადამიანი უდიდესი მოვლენაა მსოფლიოს ამბავში და ჩვენ პატარა ეს გვერდისა ეს სიყვარულობა ეს ადამიანი ჩვენ დანაიბადა და ჩვენი პატრიარქია. მერდო დიდებულო, უსურვოთ ითხას სიცოცხლე, გამძლეობა და ლოცვა ქართველი ხალხისათვის, გამძლეობა ქართველი ხალხისათვის, რომ საქართველო იყოს ძლიერი, ერთიანი, გემრიელი და ძლიერი, ჩემო განგემო, როგორიც ჩვენ გვინდა და როგორსაც ჩვენ ვისურვებთ. დაუცოთ მტერს თვალი, დაუცოთ ყველას თვალი, რომ ჩვენ ქართველები ყველანი ძლიერები ვართ და მაგრები ვართ. გუბარ ჩვენი სამშობლო, გუბარ ჩვენი პატრიარქი და ვართ მისეული ქართველი ერი, რომლებსაც არ უყვარს ცუდი ხალხი, უყვარს კარგი ხალხი და ყველა შეეხუდება. ცუცკინე თავისა, სიტყვას ეთმის და თავის პასუხს გასცემ, ჩემო გარგებო. ინება ჩვენ პატრიარქს, ინება ჩვენს უწმინდეს და უნატარეს სიტყვას, სიცოცხლე და ჯანმრთელობა მას. მომრავლით, მთელი ქვეყნის სიყვარული სიკეთე ქვეყნის ყოფილიყოს. აიხარ
და ბედნიერები ვიყავით, გამოცული ვიყავით. იმდენი მოწოდა სიყვარული ქონდებოდეთ, რომ უნებლად ქონდებოდეთ. არასოდეს არ უნებლებოდეთ და არასოდეს გამოგულებოდეთ, ჩემო ლამაზებო და ჩემო ჩქალები. გაიხარეთ, ბედნიერები ვიყავით, სული და გული გლოცა. გაგვიძლებ და გისურვებ ყველაფერს კაც ხორებაში, ყველაფერს სიყვარულს და ყველაფერს უნებლ წეშვანი ბედნიერებას. როგორც ეხლა მიყვარს ამ თუთას ერთმანეთზე, როგორც ეხლა აფასებთ ერთმანეთს და შეცვიცინებ თვალებში, თელი ცხოვრების მანძილზე ესე ყოფილიყავით ერთმანეთ და წინა. ვერ გაიხარეთ. Твани чиме меда мерти гос твани барвет гуптават поприлибос твани бедниереба ყოველი ჩამი ყოველი ჩუთი ყოველი ხე თქვენი შეხარული ბედნიერება რავლები კარგად ყოფნით და წარმატების ხე და ჩამი ყოფნით ხევანდელი ძიიდან მოყოლებული ასეთი ბედნიერება ასეთი სიყვარული გასტანებოდეთ სიბერის კიდურე ხოლმე მერტი იყოს თქვენი ფარველი მერტი იყოს თქვენი ხოლმე ფარველი თქვენი ძმის ფარველი და ღმერთმა სიყვარული სიხარული ბედნიერება მოაქვს თქვენი ოჯახი თქვენი სიყვარული ხალხი წარმატება და წარმატება და მრავლება შვიდას მრავლება გონიოდეთ
გარკვევა, ჩემო გარკვევა. არსადარა ეს არის მარტო ჩვენთან, რომელიც მოსწრები ძალიან ყველა კუთხეში, ყველა კუთხეში ჩამოფასე. ასე გიყვარვართ, ასე მაგასე და ჩემი გვერდში თუმცა არასდროს აღიზარდა. მე ძალიან დიდი მადლობა. დღევანდელი დღისთვის, დღევანდელი სიყვარულისთვის, დღევანდელი ჩემთვის და რაღაც მე ფასულას ეთქვილა ერთობით და მაგაბაბას ხოლოს. სულას აიღეში და აიქეში და ასე ვიყავთ. კარგი მაგოთა მაგოთა. აი ხა. მინდა რომ აი ჩემს უბრას და მოვიწრო დღევანდელი დღეს ყველაზე დიდი, ყველაზე გახარებული, ყველაზე ესენი არიან ჯამას და ჟამას ჯობრები. მე როგორც ვიცი, ჟამას მამა დაღუპული ხარ და დღევანდელი დღეს დავიწყავს რეგისტრება და ესება ამ სუფრას. ყობადა მალე ხითხო თუ შეიძლება მოგზამდეთ და ქარდატონი ნესტანი ასევე თავიან შვილებს და იციან თუ რა შრომით, რა წვალებით, რა ამით გაზარდეს ეს შვილები და მოიყვანეს ღერდი, მოიყვანეს იქამდე რომ ორი ადამიანი შეუკდა და უნდა გააგრძელო ცხოვრება და გაატრალო მერი და ბერი. ვერ გარეთარი ჩემო გარკვე დიდი დიდი მადლობა შვილებისათვის, ისეთი ლამაზი შვილებისათვის, ისეთი კარგი შვილებისათვის, როგორც მე ნაზარდები. მე ძალიან კარგად ვიცი თუ ჩემი ჯაბურია როგორ გასკაცია და როგორ გიჩია და როგორ გაზარდა დედა და მამა და დავისწრებ ჩვენ პატარა ლამაზის და ჩვენ ჟამას და ჩავეხუტებით ისე როგორ ჩვენ შვილს და ჩვენს სიყვარულს და სიკეთეს. მე გაიხარე როცა გული და გული იხარეთ და იბექიარეთ, იხარეთ სიცოცხლეს გისურვებთ, ჯანმრთელობას და მეტიერებას გისურვებთ, ქვენი შვილებით გახარებას, მათ ნამრავს, მომრავლებას, მოშენებას და სიყვარულს და მეტიერებას. დაროცული იყავით, მე გაიხარეთ, სურვი და გული დროსავთ და გაგიძლებთ, რომ ქვენ იყოთ მეტიერები, გახარებულები და ის, რაც იწვალებ, იშრომებ, აწი თქვენმა შვილებმა დააფასო და თქვენმა შვილებმა გვერდში დაგიდე და ხარჯი ამოიგე. ანუ მეტიერები ხართ და გახარებული ხართ, რომ ესეთი კარგი შვილები, კარგი ადამიანები ხართ და მართლა რომ უსამალესი, უთმილესი, ულამაზესი, ყველანაირად შემკული ახალგაზრდები ხართ, ყველანაირად შემკული შვილები ხართ და მეტიერები და გახარებული ხართ ქვენი გასაოცარი. ის არის და იმედიერები, ქვენთან დაგვოსო და დაგვიძებო. ეს ბატონო კონტე და ბატონია ამ ჭიდი, აი ეს ჭიდი ბლოცავ, აი ამ სამ ულამაზეს ადამიანს, სამ შობებს და მეორე ჭიდი ბლოცავ იმ გარდაცვლილ ადამიანს, რომელიც უნდა მოსწრებოდა დღევანდელი და ყოფილიყო ცოცხალი, მაგრამ ეს საუბედურო არ არის ის შეფერდით, მაგრამ მისი დავიწყება არასოდეს არ იქნება, არასოდეს არ დავიწყება არც მიშვილებს, არც ის ახლობლებს და არც მისი სიყვარულხარს, რომელსაც რომლებიც ისწრებენ მას. მოდი დავლოცო ერთი ლამაზი ჭიქი, ჩვენ ეს ულამაზესი მშობლები და მეორე ჭიქი მოვიგოდოთ ის ლამაზი ადამიანი, რომელიც დღეს ჩვენ სუფრას ჩვენ ამ ამბავს და შვილების გახარებას ცოცხლად მერესება, მაგრამ სულიერად და გული და სულით ჩვენ გულებს შე და ჩვენ სულებს იქნება. გაიხარე დაგადი გავი და ჩამდება და ბედნიერად ჩვენ გენაცვალოთ.
რჩება საერთოდ ისტორიაში დევანდელი მოწმე სამასუნდარა მეკარაი იგო ეიცი ამალი გაიროს ანაბიგო სურათი მეუწერე სამე იქნება მოუწერე და სამაკოც ჩაგაც მაგრამ გადაფაჭა
გამარჯვებული. ბატონო კოტე, ბატონო ვია. ხო, შემოვეშმიანო, თვითონი და ჩემს ათონა გაჩა ისევი. ამ სასმისით, აი ბატონაჭიკი გეძლა. ინიჭიკი თუნა დაიმიოს ეს ატრეზიო, მაგრამ მევიდა ბატონაჭიკი გამიო დიდი სიყვარული და დიდი სიკეთე. შეიძლება ცოტა სხვანაირად თქვა და სხვანაირად გამოთქვა ეს აკეცინო და არასწორადია თქვა, მაგრამ მე თვლის საჭიროდ რომ ესე თქვა და ახან თამადა თქვა, შეიძლება მე გთვლის რომ არავინ შეებას უწვის ჩემ ჯამას ყავს ლამაზი ბებია უკიმილესი და უსაყვარლესი ქალბატონი და ასევე ჟანასაც გამოცემით ვიცი რომ ყავს ბებია. ეს ორი ქალბატონი უსაყვარლესი ქალბატონი დაიხარი ჟერო ვიცოცხლე დიდხანს და დიდხანს გენი დავდებია ეს ვაჟკაცი გუში ჩასახუტებები და სუში ჩასახუტებები გაზარდე გამოიყვანე და ეს რა ხედავ რომ ის კონცერტში უნდა გაცეთო თვალი რა არის რა თვალი და გამოვა იმიტომ რომ ამ ვაჟკაცს გადაწერი შენ და ამ ვაჟკაცის გულში ხარ და სულში ხარ მეო რა უნდა თვალიად არ გამოვა ცხოვრება უნდა გაგზერდე ცხოვრება მეორებებო აქ არის აგერად რა ორსათი გამბატონო თქვენ ეს შეიძლება რომანია და შეიძლება აი ეს ჩაეხუტო თქვენ უნდა შეიძლება დეფანეთი მეტრომ ერთი სული ხარ ერთი გული ხარ მეტრო ისოცხა და დაიხარო თქვენი მეუღლეები სანამ მოგონება იყოს შემოგარდი იმიტომ ადამიანები ზოგადად შესაძლებელია და ახლა ჩვენ ტიმი საწამის მეტი როგორი მეტი არ შეიძლება გავაკეთოთ სიყვარული და სიკეთე
მისცემებს თუნდაც ყველაფერს გაიზიანებს და დაგიგება მხარში და გვერდში აი როგორი ნამაზი ადამიანები ხართ როგორი ნამაზი შვილები ხართ ყველენაც ხარ აი ამ პატარა ციცოცხლესთან ერთად გაიხარეთ ბედნიერები ვიყავით დალოცულები ვიყავით სულ და გულით გროსავთ და გაგიწერეთ რომ ერთი ბაშკაცი შეიძინეთ ახლა თქვენ სიზე და ეს კაცი გერმამიშვილი არ ყავს თავის საკუთარი და თქვენ გახდით მისი გერმამიშვილები ამიტომ შეიყვარეთ ეს ადამიანი მართლა გულში ჩასაკუთებელი კაცი აი როგორ გიცხრათ რა ისეთი ადამიანია რომ ფაში ოჩაკივალოს ხეს არ ამოისვავო რა და მოდი დაგლოცავთ ყველას ერთად სოლიდარული გაგიძერეთ ლოცავთ და ბედნიერებას და სიყვარულს გისურვებთ ჩვენ საყვარელ ადამიანებთან ხალხთან ერთად იცოცხლოთ და გაიხარეთ ჩემო ჯავა ჩემო ჯანა ნენაცვალი დაგილოცავთ გერმამიშვილებს აი ესენი არიან ჩვენი გერმამიშვილები და მოისიყვარულეთ ჩაეხუნეთ ერთმანეთს როგორ საკამდე ეხუნებოდით უფრო მეტი სიყვარულით გააზრდეთ ერთმანეთთან ურთიერთობა და უფრო მეტად მიყვარდეთ ერთმანეთი იცოცხლოთ და გაიხარეთ ჩვენს დავალებით ყველა ჩემ ახალ ახლობელს ყველა ამ ყოფას დაუნოცავთ გერმამიშვილს და უსურვებთ წარმატებას ბედნიერებას დახანებას და იქხანს იცოცხლოთ და ჯანმრთელობას იცოცხლოთ და გაიხარეთ ველიგაზონი დალოცულები გამოცხადებით He said, "Shame, he said,
Thank you.
მოვილო ხალხო, ვეგენაც ვალეთ. დაგლოცავთ ყველას, ჩემო გარგებო, სულ დანაცვილი იყავით, სულ ბედნიერები იყავით. აი, ფერი სული და გულით გლოცავთ და გაგიძინებთ. ჩვენი შვილები როგორი არიან და რამე არიან, ვიცით ძალიან კარგად. როგორც ფიდანაც და ბიჭის ფიდანაც. ბიჭის ფიდანა თავს დავდებ და ვიცი თუ რა ბიჭის არის და გოგოს ფიდანაც ვიცი 100%-იანი რომ ართლა უმაღლესი გოგო არის და უმაღლესი ადამიანია და ჩემო ჯამამ ლამაზ და უსაყვარლეს ადამიანთა გააფორმა ხელშეკრულება რომელიც სიცოცხლის ბოლომდე უნდა გქონდეს. დაგლოცავთ ბიჭიერო, გამიგებო, გეიგებო, სიცოცხლე და გაიხარე. თქვენი თავი და მოყვოთ ჯამას და ჯანას. სულ გახარებული იყავით, რომ მათი სიყვარულით, მათი სიკეთით გაიხაროთ და ჯანმრთელები და ბედნიერები იყოთ. ცუდი არაერთი შემთხვევაში არ დაგიმოთ და არ ცოდნით, იცოცხლეთ, გაიხარეთ, ყველას დაგლოცავთ. ჩემო გეუბნები, ზადარია ჩემი ძმები ხალხი. აზა, ჩემო გეუბნები ხალხო. მე შამასიდან არ ვიცი, მაგრამ აი ხარ, ხოლმე მასაც ისაც
Yeah.
მსგავს საფიცარი შესადარი შენის თანა არაფერია ისე მწარე შენი მონატრების თანა María, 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 el día que me enamoraría, aquel día, aquel día.
მინახება მეგობრი და მოგზანდება და აქ არის ვიცი მინდა გამიცხო კაცო
მიცემოთ, მიცემოთ. ტაშის დაუკრათ და სიმღერას ათვა და ლექსიც და რა ვიცი ყველაფერი. მოვიდა ლამაზი სამკვიდროს დრო. იმ ლამაზი სამკვიდროს დრო, როდესაც ორ ახალგაზდას ვერც უშონებენ ორი ახალგაზდა ლამაზი გოგო ბიჭი. ესენი არიან მომავალი ნათლიები, მომავალი ნათლიები. ცოტა ხანში თქვენ გორჯიში ყოფილი ხართ რა. ხომ თქვენი ამბავის დაგვეცოს და მეთქვას გაიხარ იცოცხლი, დაგროცავ სული და გული. ნედიელი ხალხი ხართ, კარგი ხალხი ხართ, ლამაზები ხართ, კარგები ხართ. სულ სიყვარული და სიკეთით იკავით აფრიკანაზე. ჩემი ორი ლამაზი ანგელოზი, ჩემი ჯაბუნია და ჟალა რომ დაუდგით გვერდში და ფარში ამოუდგით, ამისათვის დიდი მადლობას მოგაცემთ ჩემო კარგები. კარგები ხართ, ოქრო ხალხი ხართ, ოქრო ადამიანები ხართ და ოქროს სამით მომავალი გონებოდეთ ჩემო კარგები. სულ გაიხარით, სულ დანოცვილი იყავით, ბედნიერები იყავით და მალე ნათლები გახდარი ყავით და დაგემეცოთ ის სიყვარული რაც იყავით რაც არი ამავე ნაკეთები. ელე ამას ატალე დაავახეთ. აქ მოვიდეს, აა, აა, ერთად დაგინახოთ, ერთად, ერთად. აი ესა ჩემი თავადი ბიზანტიაფიქროს დაგინახოთ, გაგიცნოთ და ვიცოდოთ ვინარი და რა არის. მე დაიხარო, ხელახლა ჩაფას ბათრია. აა ჩემი ჟამას დათრიების ადარია. შეკრების ადგილი თორე თვა შევიდრიებ ის ერთმანეთს ვერ გავიცნო ქუჩაში რო შევდე ხოლმე და ვიცოდე ვიდავართ რა ვართ რა დივართ ვიდავართ საიდან მოდივართ აი აბა შეკრები ფარო ალამაზი ჩახტი რა ადამიანები ხავს როგორი კარგები ხავს როგორი როგორ ხავს ხავს ვენაცვალე ჩვენ აფრიები როდის ვენაცვალე სიმბანო სიმსიკეთეს რაც ჩვენმა წინაპრებმა მოგვიტანეს და მოგვიმანეს აქამდე მოუცეს ის საშუალება რომ ჩვენ ეს ხალხი დავიყენოთ პირველობა დავიყენოთ სიცოცხლის ცხოვრების გამძლეობას სათაობა გადადის სათაობა აკეთებდა იგი ძალიან გადადის საობა ჩემო გამოხატო აგლოცავს ჩემო კარგებო ვეგენაცო დაიხარა სულ დაოცული იყავო სულ ბედიერი იყავო რავალი მოგინათო რავალი მოგინათო რავალი მოფილი ყველი ნათლიები რავალი ყოფილი ყველი სიყვარული და სიკეთის გამოხატველი ადამიანები ვიცოცხლი დაიხარა როცა ჩვენ ხართ აი საქართველოს ბედიერების სიყვარულის გამგებელი აი ამას
Çeviri ve Altyazı M.K.
ყოველი ცეკრა აი აქვს ყველანი რა ბეკინა ძოლე ქვე შემოგლო ჩემი სიცოცხლე მოყარე რატო თვი ამ სიტყვა რატოა ეს მოყარე მოყარე უნდა გიყვარდეს ხო მოყარე მიტო თვი ამ სიტყვა ქართულად მიყვარე ეს სიტყვა ესე ათარგმნია გამოხატული მოყარია შენი მოსიყვარული ადამიანია შენ გიყვარს პატივს აფას ჩემო გაგიერო მოდი მოყრები გამოვიდო ჯავას ის შეძენილი მოყრები რომლებიც თემოდეთ და შეიძლება ის ადამიანები რომლებიც ეგრა ალერ სიხარ ყველანი და ვერც უშველებ მასოვე უბრალოდ და ჩავეხდო უბრალოდ და შეიყვანეს ეფანული და უბრალოდ ისინი გონდა შეხედული
გამარჯობა, ჩემო კარგებო. აი ახლა უყურებთ ამ ცეკვა თამაშს ამას და აი ამის ცირო ცეკვა იყო. მარტო პატარები რო ცეკვავდი. მოდი, ის პატარები დავუწოთ რა. ჩაბუნიას და ჟანას დიშვილები, ამინდა შვილები, გეიდა შვილები. პატარა შვილი შვილის არ შვილი როგორ ეკია რაღაცაა მეურალი რა. იმათი შვილები დავლოცო ის პატარები რომლებიც აი ეს დამოდენ აჯიბნენ და წეხან ჟანას დაიკოს ეკავა პატარა ბავშვი ხელში ხო ნებული საკუთარ იქნებოდა სხვისი არ იქნებოდა ისია ხო ხო ბატონი მოდი იმ პატარას დამადოვნეთ იმ პატარას სინამაზეს დამადოვნეთ ყველა პატარას დავლოცო ვინაგელოს რომელიც ეხლა ამ დარბაში დარბის ადარბაში გაიარება, ცეკვავ, თამაშობ, ეთობა და სიყვარული და სიკეთეობა რომლებიც ჩვენი მომავლები არიან ჩემო კარგებო. აი მომავალს გაუმარჯოს, იმ სიყვარულს გაუმარჯოს, რომლის იმედი შევა ჩვენ და ის იგულისთვისაც. აი ეს ოჯახი იქნება, რომელიც ეხლა ხარ შეიქნა და უნდა მომრავლდეს და მოშენდეს. იმიტომ შეიქნა ეს ოჯახი და იმიტომ შეიქნა, იმიტომ რომ გამდენი ხალხი შეკრებილი რომ უნდა ახდეს ის სრული რომ ამ ოჯახს პატარა უნდა შეეძინოს მერე რაღაც პროექტ განმავლობაში და უნდა დავლოცოთ მერე კიდევ რაღაც შევიდებით და დავლოცოთ უბრალოდ. ყველა პატარას გაუმარჯოს, ყველა ოჯახს დაულოცა იმ პატარას, ყველა საქართველოს ოჯახში პატარას გაუმარჯოს, დავლოცვიდი იყონ, მეგიერები იყონ, მომრავლდნენ, მოუშვებდნენ, შვიდობიანი ბეღანა ქონებოდეთ, ჯანმრთელები ყოფილიყვნენ რაც დავალია და შობლების განათლება ქონებოდეთ და ცხოვრება ისეთი ყოფილიყო შემოგარგებო რომ უსამხო შვიდობა და ყველაფერი ყოფილიყო სამართლა.
სიყვარულით დაოჯახდნენ და სიყვარულით აგრძელებენ და გააგრძელებენ ცხოვრებას. და მოდი, ჩემო ნამაზებო, ჩემო კარგებო, მომულებო, ბიჭებო, უფროსებო, პატარებო, დიდებო, ყველანო, მოდი სიყვარულით ამბობთ ჩემო კარგებო. მოდი იმ სიყვარულით გაამარჯოს, რომელიც სიყვარულით ჩვენთანაც ყოველს პატარა, წინც, უფროს, უძროს გააჩნია და აქვს. მოდი იმ სიყვარულით გაამარჯოს რა. ყველა ჩვენ გულში ჩავიდეთ და ის სიყვარული დავუსვათ, რომელიც სიყვარული ჩვენს ამოძრავებს და ჩვენს ათაქთაქებს აკაცვია. მოდი გაამარჯოს იმ თაქთაქს, იმ სიყვარულს და იმ ლამაზობას, რომელსაც თების გადაბუდება შეუძლია, კლდეების გადაბუდება შეუძლია, ზღვის გამოწვევა შეუძლია, ცხოველების დანგრევა შეუძლია და აწყობა შეუძლია ჩემო კარგებო. ხოლე სიყვარულს გაუმარჯოს და ძალას ყოველ წელი დღეს. ეს არის ჩვენთვის დიდი ბედნიერება, დიდი სიყვარული, დიდი სიტყვა და დიდი პროგრესი იმაში, რომ ჩვენ არ ვიკარგები, ქართველები არ ვიკარგები, ცხოვრება გრძელდება და ქართველი ერი უნდა გამრავლდეს და უნდა მოუშენდეს და უნდა მომრავლდეს. ამიტომ ერთი ლამაზი კვირი სამეზრო უნდა შემოგდავოთ, უცებო კარგებო და დაანძრახოთ, რომ აი ეს ვერ დაანძრახავთ, იმიტომ რომ ამ სუფრას და ყოველთვის იქნება ეს საქართველო და უნდა ითქვას. მოდი ჩემო ლამაზო ხალხო, ჩვენი საქართველოს ჯიგანი, ჩვენი საქართველოს წინაპრების დიდება იყოს და მოგონება იყოს იმ დიდებული ადამიანების, რომლებმაც ეს საათი, ეს წესი, ეს ამბავი ჩამოიდეს და მოგვიტანეს დღემდე. ჩვენი წინაპრების დიდება იყოს იმ ვაჟკაცი ხალხის, იმ ასიათასობით დაღუპული ადამიანის, რომლებმაც ჩვენი სიცოცხლე, ჩვენი ქართველობა მოიტანეს დღემდე და ჩემი ჯამა და ჩემი ჟანა დღეს შეუდგა და ამას აკეთებენ იმის გულისთვის, რომ ესენი ქართველები არიან, საქართველოს დაუმორებლები არიან და საქართველოს სიყვარულის დამცველები არიან. ჩემო კარგებო, აკეთებენ იმისათვის, რომ თვითონ არიან ესენი ყველაფრის შემოქმედები და ყველაფრის გაკეთებლები. მოდი ჩვენი წინაპრების დიდება არ დავიწყება იყოს, ჩვენი დიდი ადამიანების მოგონება იყოს. ჩემო კარგე ხალხო, რომლებმაც ჩვენ მოგვიყანეს ათაკი. Thank you.
მაგაცები და მე მინდა ეს ხალხი ეს რამაზი ანგელოზები და როცო შემოკენდები ამაც დგას საქართველო ჩვენი ქვეყანა და მოდი სიყვარულით სიკეთით ყველაფერზე რომ ფეხებდგენით მოდი ამასაც ფეხში აუდგეთ და ახალგაზრდები ჩვენი ლამაზი ქვეყნის ახალგაზრდები ჩვენი შემოქმედები რომელსაც სიცოცხლე უხარია ქვეყანა უხარია ცხოვრება უხარია მოდი ისინი დავლოთო ჩემო კარგებო ფეხში ადგომი სიყვარული ჩემო ლამაზებო ჩემო კოტე ჩემო ღია მოდი ლამაზ ახალგაზრდობას გაუმარ Let's go.
ვიდა, ვიდა ვანები და ყველაზე მეტად გვიმარს ახს. დაბადებით ხე